გაგესალმებათ ინოვაციური ონლაინ პროექტი. მე ვარ თამარ გუგუნიშვილი და ეს არის ჩვენი გეომეტრიული ნაწილის 21-ე ვიდეო. დღეს ჩვენ მთლიანად ვისაუბრებთ მთელი ვიდეოს განმავლობაში ამოცანების ამოხსნაზე. კერძოდ განვიხილავთ რამდენიმე საინტერესო მარტივ ამოცანას სივრცულ ფიგურებზე. ახლა კი განვიხილოთ ერთი საინტერესო ამოცანა. Magalitad მოცემული გვაქვს მართკუთხა პარალელეპიპედი, რომლის წიბოებია 12 სანტიმეტრი, 8 სანტიმეტრი და 4 სანტიმეტრი. გვეკითხებიან თუ რა იქნება ამ მართკუთხა პარალელეპიპედის მოცულობა, თუ ცნობილია რომ მოცემული მართკუთხა პარალელეპიპედი დაყოფილია 3 მართკუთხა პარალელეპიპედად, სადაც B და C მართკუთხა პარალელეპიპედები წარმოადგენენ ამავდროულად კუბებს. Როგორ ვიპოვოთ ა მართკუთხა პარალელეპიპედის მოცულობა? თავდაპირველად, რადგან წიბოები გვაქვს მოცემული, მოდით ვნახოთ თუ რა იქნება ამა თუ იმ წიბოს ზომა. თავდაპირველად დავაწეროთ, რომ B და C არის კუბები. თუ B და C კუბებია, შესაბამისად თითოეული გვერდი არის ერთმანეთის ტოლი. ანუ ყველა წიბო იქნება აუცილებლად ერთმანეთის ტოლი კუბებში. დავაწეროთ, რომ ეს არის თუ მთლიანი გვერდი არის 8, მაშინ თითოეული იქნება 4 სანტიმეტრი და 4 სანტიმეტრი. ეს თუ 4 სანტიმეტრია, ახაც შესაბამისად გვექნება 4 სანტიმეტრი. თუ კი მთლიანი მართკუთხა პარალელეპიპედის სიგრძე ერთი წიბოს სიგრძე იყო 12 და ვიპოვეთ ეს მონაკვეთი თუ რას უდრიდა 4, შესაბამისად ეს დაგვრჩება 8 ტოლი. ანალოგიურად ეს წიბო ტოლი იქნება ამ წიბოს. შესაბამისად ეს თუ გვაქვს 4, ესეც გვექნება 4. ეს თუ გვაქვს 8, ესეც გვექნება 8. ეს თუ არის 4, ეს იქნება აუცილებლად 8 ტოლი, რადგან დაუკვირდეთ 8 8 8. ეს ორი მონაკვეთი არის 4-ის ტოლი, შესაბამისად მთლიანი მონაკვეთის სიგრძე იქნება 8 ტოლი. ახლა კი ნახოთ თუ რა იქნება ჩვენი მართკუთხა პარალელეპიპედის მოცულობა. 8 უნდა გავამრავლოთ 8-ზე და უნდა გავამრავლოთ 4-ზე. რადგან მართკუთხა პარალელეპიპედის მოცულობა არის სიგრძის, სიგანის და სიმაღლის ნამრავლი, ანუ 8 გამრავლებული 8-ზე და გამრავლებული 4-ზე. სიგრძე, სიგანე და სიმაღლე. რა იქნება? 8 ჯერ 8 64, 64 ჯერ 4, ეს იქნება 256 სანტიმეტრ კუბი. ახლა კი დავუშვათ მოცემული გვაქვს კუბი ABCD A1B1C1D1, რომელიც დაყოფილია 3 ტოლ მართკუთხა პარალელეპიპედებად, რომელთაგან თითოეულის ფუძის სიგრძეებია 3 სანტიმეტრის და 9 სანტიმეტრის ტოლი. გვეკითხებიან თუ რას უდრის კუბის სამ ნაწილად დაყოფის შედეგად მიღებული თითოეული მართკუთხა პარალელეპიპედის მოცულობა, ანუ V. როგორ მოვიქცეთ? რადგან ფუძის წიბოს სიგრძე არის 9 სანტიმეტრის ტოლი, დავწეროთ რომ ეს არის 9 და ამავდროულად არის 3 სანტიმეტრის ტოლი დაყოფის შედეგად მიღებული მართკუთხა პარალელეპიპედის ფუძის სიგრძეები. ჩავწეროთ, რომ ეს არის 3, ესეც რა თქმა უნდა იქნება 3 ტოლი, რადგან გვაქვს ტოლი მართკუთხა პარალელეპიპედები და ესეც იქნება 3 ტოლი. AD თუ არის 9, DC სიგრძეც შესაბამისად ხომ 9 ტოლი იქნება, რადგან მოცემული გვაქვს კუბი. ანალოგიურად D1D-ც იქნება 9 სანტიმეტრის ტოლი, ხოლო C1C-ც იქნება 9 სანტიმეტრის ტოლი. ახლა კი გავიგოთ თუ რა იქნება, დავუშვათ აი ამ მიღებული მართკუთხა პარალელეპიპედის მოცულობა. V უდრის, გავიხსენოთ, მართკუთხა პარალელეპიპედის მოცულობა, ეს არის სიგრძის, სიგანის და სიმაღლის ნამრავლი. რა გვაქვს სიგრძე, სიგანე და სიმაღლე? ეს არის 3 სანტიმეტრის ტოლი, გამრავლებული 9-ზე და გამრავლებული 9-ზე. ეს რას უდრის? 3 უნდა გავამრავლოთ 81-ზე, რაც იქნება 3, 3 ჯერ 8, 24. ანუ 253 სანტიმეტრ კუბის ტოლი. მაშას ადამე მიღებული მართკუთხა პარალელეპიპედების მოცულობები იქნება ერთმანეთის ტოლი და იქნება 253 კუბური სანტიმეტრის ტოლი.
Ახლა კი მოცემული გვაქვს მართკუთხა პარალელეპიპედი ABCD 1 B 1 C 1 D 1, რომელსაც შემოვლებული აქვს თოკი გარშემო. Თუ კი ამ თოკის იმ თოკის სიგრძე, რომელიც კვანძისთვისაა საჭირო, არ აღემატება 20, ამავდროულად განსაზღვრულია მოცემული მართკუთხა პარალელეპიპედის განზომილებები, რაც უდრის სიგანე 20 სმ, სიგრძე 40 სმ, ხოლო სიმაღლე 60 სმ, მაშინ რა იქნება ამ თოკის სიგრძე. როგორ უნდა მოვიქცეთ? თავდაპირველად დავაკვირდეთ და ჩავწეროთ 20 იქნება ადეციბო, შესაბამისად სიგანე, სიგრძე იქნება 40, ხოლო სიმაღლე იქნება 60. C1C თუ არის 60 სტოლი, შესაბამისად KN იქნება 60 სტოლი, შესაბამისად MP-ც იქნება 60 სტოლი. რა იქნება MN გვერდის სიგრძე? MN-ი აუცილებლად იქნება 20 სტოლი. ანალოგიურად EK-ც სტოლი იქნება 20-ის. მოდით ჩავწეროთ პერიმეტრი რა იქნება MPKN-ის. ეს უდრის 2-ჯერ 20 დამატებული 60. რაც უდრის 2 გამრავლებული 80-ზე და ეს არის 160-ის სტოლი. მოდით ახლა ვნახოთ თუ რა იქნება პერიმეტრი LOQS-ის. ეს უდრის თუ კი OL-ი ხომ იგივე 1-100 სტოლი იქნება, ანუ შესაბამისად 60 სტოლი. ამას დამატებული რა იქნება OQ, შესაბამისად იქნება LS სტოლი და შესაბამისად იქნება DC სტოლი, ანუ 40. ეს უდრის 2 გამრავლებული 100-ზე, პირდაპირ დავწეროთ რომ არის 200. მაშას ადამე მიღებული 2 მართკუთხედის პერიმეტრი არის 1 160 სტოლი, ხოლო მეორე 200 სტოლი. და პლუს ამას აუცილებლად უნდა დავუმატოთ კვანძისთვის საჭირო თოკის სიგრძე. ანუ 160 ჩვენ უნდა დავუმატოთ 200. ეს არის 360 და რა იქნება მთლიანი თოკის სიგრძე? რა შუალედში იქნება მოცემული? 360 ჩვენ რომ დავუმატოთ 20, ეს იქნება 380 და ყველაზე მინიმალური მნიშვნელობა რა შეიძლება გქონდეს ჩვენს მოცემულ თოკს? ეს იქნება 361. მოდით ჩავწეროთ თოკის სიგრძე. ანუ თოკის სიგრძე მეტი იქნება 361 სმ-ზე და ნაკლებია ტოლი იქნება 380-ზე. ანუ მაქსიმალური სიგრძე რაც შეიძლება ამ თოკმა მიიღოს, ეს იქნება 380, ხოლო მინიმალური იქნება 362. 361 უკაცრავთ, 361 შეიძლება და 380-ც. განვიხილოთ შემდეგი ამოცანა. ახლა შევიხოთ ბირთვს. მაგალითად, რამდენი ლიტრი წყალია ბირთვის ფორმის ავზში, თუ კი წყლის ზედაპირი დიამეტრის დონეზია და განსაზღვრული გვაქვს, რომ დიამეტრი უდრის 6 მეტრს. მოდით თავდაპირველად ჩავწეროთ, რასაც გვეკითხებიან, ანუ ბირთვის მოცულობა. ეს არის, უკვე ნასწავლი გვაქვს ჩვენ ეს ფორმულა, 4^3 პი r კუბი. რადგანაც დიამეტრი უდრის 6 მეტრს, შესაბამისად რადიუსი ტოლი იქნება 3 მეტრის. ჩავწეროთ რას უდრის v, ეს არის 4^3 გამრავლებული რადიუსი, რადგან არის 3 ტოლი, 3 კუბში, ეს არის 27 გამრავლებული პიზე. ეს რას უდრის? შევკვეცოთ 3 და 27, რიცხვში გვექნება 9, ნიშნაში 1. 4 * 9, ეს არის 36 გამრავლებული პიზე. ამავდროულად დავაკვირდეთ, რომ წყალი მოცემული გვაქვს დიამეტრის დონეზე. ანუ ჩვენი მოცულობა უნდა გავყოთ აუცილებლად 2-ზე და გვექნება 18 პი სტოლი. ვიცით ხომ თუ რას უდრის პი? პი არის 3.14 სტოლი და გავამრავლოთ 18 3.14-ზე. ეს იქნება 56.52 მეასედი მეტრ კუბი. 1 მეტრ კუბში, ეხლა ეს უკვე უნდა გადავიყვანოთ ლიტრებში. 1 მეტრ კუბში რამდენი ლიტრი წყალი იქნება გავიხსენოთ? ეს არის 1 მეტრ კუბი უდრის 1000 ლიტრს. შესაბამისად
ამისათვის ჩვენი მოცემული მეტრ კუბი გადავიყვანოთ ლიტრებში. ანუ 56.42 მიასადი გავამრავლოთ 1000-ზე. Da gwekneba 56.520 ლიტრი. Amrigat მივიღეთ ჩვენი ამონახსნი, თუ რა დონეზე რამდენი ლიტრი წყალი იქნება ჩვენს მოცემულ ბირთვის ფორმის ავზში. Am Videosatvis sul es iqo, momaval shekhvedramde.